Setola sportsmenebze Levan Jomardashvili, 22 ივლისის პროფესიულ კრივში მსოფლიო ჩემპიონი გახდა. Ის ამბობს, რომ კარალეთის ინციდენტის წინ ადგილობრივმა ხელისუფლებამ კახიკალაძის წინააღმდეგ მხარდაჭერა სთხოვა, რაზეც სპორტსმენმა უარი განაცხადა. ჯომარდაშვილის თქმით, სწორედ ამ უარის შემდეგ დაიწყო მასზე და მისი ოჯახის წევრებს ეს ეწოლა. მსოფლიო ჩემპიონი უკვე კოალიცია ქართული ოცნების წევრია. Setolaze კოალიციის კიდევ ერთი მხარდამჭერი სპორტსმენი საუბრობს მსოფლიო სამგზის ჩემპიონი კიკბოქსინგში ვობა ჯანეზაშვილის განცხადებით, მას პოლიციელები უთვალთვალებენ. Karalis პოლიციაში კი ამაზე კომენტარს არ აკეთებენ. Შეუძლიეს და დასტუროს, რომ ჩემი ძმა იმ დროს იყო და დაწყვეტილი მქონდა, რომ გავختارიყავი ქართული კოალიციის წევრი. ჩამოედი და გავწევრიანდი და მის მერე რა ვიცი, ჩემს მიმართ არის ეწოლები, არის რაც მუქარები. ჩემი ძმა დაიჭირეს რაღაცაი უმიზეზოთ, რაღაც სისულელის გამო. იმ დროს, რა დროსაც დებდნენ ბრალს, იმ დროს ჩემ ძმას ოჯახი ეძინა. მოდიან უცხო მანქანე მოგდებენ, დიდი ყურადღების ცენტრში ვართ, მიგვაცილებენ, მოგაცილებენ. მაგრამ ჩვენ არ ვართ ის ხალხი, რომელიც ჩვენ დგევართ სიმართლის გვერდზე, ქართველი ხალხის გვერდზე, ქართული ოცნების კოალიციის გვერდზე და პირადად ბატონ ბიზნევანიშვილის გვერდზე. ჩვენ არ ვართ ის ხალხი, რომ შეშინოდეს. ჩვენ ყავს შინაგან საქმეთა სამინისტროში, პრეს ცენტრი და გაქცევა ყველანაირ პასუხს.